სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც დღეს ქალთა საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით 1975 წელს 8 მარტს დაწესდა. ამ პროცესებს წინ უძღოდა ნიუ-იორკში 1911 წელს საფეიქროს ფაბრიკაში მომხდარი ხანძარი, რომელსაც 140-ზე მეტი ქალი სიცოცხლე შეეწირა, რამაც მსოფლიოს მასშტაბით ქალების მასობრივი პროტესტი გამოიწვია. ყოველი წლის 8 მარტს ქალები მსოფლიოს მასშტაბით მასობრივ პროტესტს აწყობდნენ და ითხოვდნენ არჩევნებში ხმის მიცემის უფლებას, სამუშაო ანაზღაურების გაუმჯობესებას და მათი უფლებების დაცვას. ჩვენ ქალთა უფლებების ცენტრის დირექტორს ელენე რუსეცკაიას დავუკავშირდით, რომელმაც განსაკუთრებული ყურადღება ქალთა საერთაშორისო დღის მნიშვნელობაზე გაამახვილა. დღეს 8 მარტს, რა თქმა უნდა, 8 მარტი პირველ რიგში არის ქალთა უფლებების დღე და იმაზე უკეთესად ვერაფერს ვერ ვიტყვი, რაც თქვა მედია ჯაფარიძემ ფილმში, რომ ყოველი დღე ქალისთვის 8 მარტი და მაშინაც დაეხმარეს მას კონდა შესაბამისი არგუმენტი, რატომაც საუბრობდა ამაზე, ამიტომ კაცებმა ყოველთვის უნდა იფიქრონ, რომ 8 მარტი მხოლოდ ქალთა დღე, რასაც ეძახიან, მარტო 8 მარტი თუ 3 მარტი არ შემოიფარგლება და ქალებისთვის ყოველი დღე უნდა იყოს სიყვარულის და პატივისცემის და უფლების დაცვის, ისევე როგორც ასე ვთქვათ, კაცებისთვის, მაგრამ რადგანაც ქალების დღეზე საუბრობთ, ყოველი დღე უნდა იყოს ქალებისთვის სადღესასწაულო, მით უმეტეს ოჯახში, სადაც ყველაზე უფრო მეტად დაცულად უნდა გრძნობდეს ადამიანი თავს. სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც დღეს ქალთა საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით 1975 წელს 8 მარტს დაწესდა. ამ პროცესებს წინ უძღოდა ნიუ-იორკში 1911 წელს საფეიქროს ფაბრიკაში მომხდარი ხანძარი, რომელსაც 140-ზე მეტი ქალი სიცოცხლე შეეწირა, რამაც მსოფლიოს მასშტაბით ქალების მასობრივი პროტესტი გამოიწვია. ქალთა უფლებების დაცვაში დიდი როლი შეასრულა კლარა ცეტკინმა, რომელიც გერმანიის სოციალურ-დემოკრატიულ ქალთა მოძრაობას ჩაუდგა სათავეში. კლარა ცეტკინის ინიციატივით 1907 წელს მოიწვიეს პირველი საერთაშორისო ქალთა კონფერენცია. ცეტკინი კი საერთაშორისო ქალთა სამდივნოს მდივნად აირჩიეს. აღსანიშნავია, რომ ფოჩი კლარა ცეტკინის სახელს უკავშირდება მისი სახელობის ქუჩის არსებობაც. ყველა ქალს ულოცავთ ქალთა საერთაშორისო დღეს. სიუჟეტის ბოლოს კი გიტოვებთ ქალთა კლუბის მილოცვებს. ძვირფასო ქალბატონებო, გილოცავთ ქალთა საერთაშორისო დღეს 8 მარტს. მინდა გისურვოთ, რომ იყოთ უსაზღვრო ბედნიერები, წარმატებულები და გახარებულები თქვენ საყვარელ ოჯახებში და გარემოცვალსთან ერთად. ძვირფასო ქალბატონებო, გილოცავთ ქალთა დღეს. გისურვებთ უსაზღვრო სიყვარულს, ბედნიერებას, იბრჭყვიალეთ და გაანადეთ თქვენ სირკული ყველაფერი. ძვირფასო ქალბატონებო, გილოცავთ 8 მარტს. გისურვებთ უამრავ სიხარულს, სიყვარულს, ჯანმრთელობასა და წარმატებებს. ძვირფასო ქალბატონებო, გილოცავთ 8 მარტს. გისურვებთ იყოთ უნდა სიყვარულით სავსე და ინსპირაციის წყარო ყოფილიყავით მამაკაცისთვის. ქალბატონებო, გილოცავთ 8 მარტს. მუდამ ბედნიერები. გილოცავთ ქალბატონებო, დღევანდელ დღეს. მინდა იყოთ წარმატებულები, ბედნიერები. ერთად დავიცვათ ჩვენი უფლებები და იყავით გაზაფხულები თვალასე. ძვირფასო ქალბატონებო, გილოცავთ 8 მარტს. გისურვებთ ყოველთვის ბედნიერად გეგრძნოთ სამი. ქალბატონებო, გილოცავთ 8 მარტს. იყავით ჯანმრთელები და ბედნიერები. ყველა ქალბატონს ულოცავ გაზაფხულის ლამაზ დღესასწაულს, უსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, უძლებ სიხარულს, იყავით მუდამ გაბრწყინებულები და მშვენიერები, დღესდღეობა და მზეთმძლობა გაჩფოთ უფალმა.